საღამომ შვიდობის BMG-ის გუნდი წარმოგიდგენს საქმის კურსს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. მეორე დღეა მაქტიკომის აბონენტები ტექნიკურ მომსახურებას თითქმის ვერ იღებენ, მიზეზი თანამშრომლების ნაწილი საპროტესტო გამოსვლებია, ისინი მენეჯმენტისგან ხელფასების გაზრდას ითხოვენ. მხარეებს შორის მოლაპარაკებები მიმდინარეობს, არ არის გამორიცხული სიტუაცია გამწვავდეს და საქმის სამართლებრივ დაომდე მივიდეს. Salome Tsvarishvili იმყოფებოდა დღეს აქციაზე და ორივე მხარის პოზიციას გაეცნო. Salome, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის, ბექა. Თავად მაქტიკომის წარმომადგენლები მედიასთან დღეს არ გამოჩენილან. კომპანია მხოლოდ განცხადების გავრცელებით შემოიფარგლა, რომელშიც ვკითხულობთ, რომ მაქტიკომი მაქსიმალურად ცდილობს სიტუაციის განმუხტვას, თუმცა გონივრულობის ფარგლებში. მაქტიკომი გადადგამს შესაბამის სამართლებრივ ნაბიჯებს სიტუაციის სამართლებრივ ჩარჩოებში დასაბრუნებლად. ასე სრულდება კომპანიის მიერ გავრცელებული განცხადება. როდესაც COVID პანდემია დაიწყო, მაქტიკომში ხელფასები მინიმუმ 10%-ით გაიზარდა და შეეხო უკლებლივ ყველა თანამშრომელს. რეგიონის ინჟინერ-ტექნიკოსებს კი ხელფასები გაიზარდათ 23%-ით. მაქტიკომში გარკვეულ ჯგუფებზე მოქმედებს საბონუსო სისტემა. ბონუსები მიიღეს იმ თანამშრომლებმაც, რომლებიც დღეს სამუშაო პირობების გადახედვას ითხოვენ. COVID პანდემიის პერიოდში კონკრეტულად ინჟინერ-ტექნიკოსების ჯგუფებზე მაქტიკომის მიერ გაცემულმა ბონუსებმა თითქმის 3 მილიონი ლარი შეადგინა. მაქტიკომი გადადგამს შესაბამის სამართლებრივ ნაბიჯებს სიტუაციის სამართლებრივ ჩარჩოებში დასაბრუნებლად. მაქტიკომისთვის დამატებითი კითხვების დასმის საშუალება დღეს არ მოგვეცა, ამიტომ გაუგებარია რა იგულისხმება სამართლებრივ ჩარჩოებში, რომლის გამოყენებასაც კომპანია გეგმავს. მაქტიკომის ინჟინერ-ტექნიკოსები კი უკვე მეორე დღეა სამუშაოზე არ გადიან. ქვეყნის მასშტაბით 300-მდე თანამშრომელი ერთი და იმავე მოთხოვნით ერთიანდება: ხელფასების მატება და საბონუსო სისტემების შეცვლა. ეს არის ის, რასაც მაქტიკომის სათაო ოფისთან შეკრებილი თანამშრომლები ითხოვენ, თუმცა არ აზუსტებენ არც საკუთარ ანაზღაურებას, არც იმას, რამდენით სურთ ხელფასების მომატება. მათი თქმით, ქვეყნის მასშტაბით მაქტის აბონენტები ტექნიკურ დახმარებას ფაქტობრივად ვეღარ იღებენ, რის გამოც კომპანიის ცხელი ხაზი განსაკუთრებულ დატვირთვით მუშაობს. რაც შეეხება ხელფასის დასეს, იყო 2 წლის უკან დაახლოებით და პოსტპანდემიურ პერიოდში ხელფასის მატება არ ყოფილა ფიზიკურად, როცა ყველაფერი გაძვირდა, გვინდა რაღაცა ისე აი მეგობრულად დავილაპარაკოთ ერთმანეთს და რაღაცა საერთო აზრს მივახციოთ, მაგრამ თუ არაფერი არ იქნა და თუ პირიქით აქეთ წამოვიდა იქიდან ეს კომპრომატები, რომ აი ჩვენ რაღაც იურიდიულად მოგიდგებით და აქეთ რაღაც დაგაკისრებთ და ჯარიმები იქნება და ანაზღაურება არ იქნება და მთელი ამბები, მე თავისთავად ჩვენც უკვე მივმართავთ რაღაც სამართლებრივ ზომებს. ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი მოთხოვნები, რაც მივიტანეთ იქამდე, თუ კი მთლიანად ვერ შესრულდება, ნაბიჯები გადმოდგან, ჩვენც დათუმებზე წავალ და რაღაცა კონკრეტულ ციფრებზე უნდა შევთანხმდეთ. ფუ, ისინი არ წამოვიდნენ ამ დათმობაზე. ჩვენ არ ვაპირებთ სამუშაოს გაგრძელებას და სამუშაო ვალდებულების შესრულებას. ჩვენ ან ყველა ადამიანს გუშვებენ სამსახურიდან ერთდროულად, ან გვიკმაყოფილებენ მოთხოვნას და ვაგრძელებთ სამუშაოს. წინანდელ შემთხვევაში მაქტიკომის ტექნიკური სამსახური სრული შემადგენლობით გაჩერებული ვარ. BMG-ის ინფორმაციით, მაქტიკომის თანამშრომლების აქცია ბათუმშიც გამართა. თუ ტექნიკური სამსახური მართლაც გაჩერებულია, მაქტიკომ სამ პირობებში მუშაობის გაგრძელება ნამდვილად გაუჭირდება, თუმცა ფაქტია, რომ შეთანხმება ამ დრომდე ჯერ ისევ მიღებული არ არის. ბექა. მადლობა სალომე ცხვარიშვილს. მაქტიკომის თანამშრომლების გაფიცვა კვლავ მიმდინარეობს. სალომე ცხვარიშვილმა ჩაგვაყენა საქმის კურსში დეტალების. განაგზობთ ეთერს: კლუბების ორი კვირით დახურვა სიმართლეს არ შეესაბამება. ეს განცხადება ცოტა ხნის წინ საკლუბო სენის წარმომადგენლებმა გაავრცელეს. განცხადებაში საუბარია გუშინ ჩვენი ეთერის საშუალებით გავრცელებულ ინფორმაციაზე, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციაში გამართული შეხვედრის შემდეგ გახდა ჩვენთვის ცნობილი. ინფორმაცია გადამოწმდა მთავრობის ადმინისტრაციაში, თუმცა მიუხედავად ამისა, დღეს კლუბების წარმომადგენლები ავრცელებენ განცხადებას, რომ აღნიშნული ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება. ანუკა ჯოხაძე გვერდება საკლუბო სცენის წარმომადგენლების პოზიციით. ანუკა, საღამომშვიდობის. ბექა, გუშინ საკლუბო ინდუსტრიის წარმომადგენლებმა მოგვაწოდეს ინფორმაცია, რომ მთავრობის ადმინისტრაციაში მორიგი შეხვედრა გამართა, რომელსაც ბიზნეს ომბუდსმენის მოვალეობის შემსრულებელი ნინო კვეტენაძე, მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ილია დარჩიაშვილი და საკოორდინაციო საბჭოსთან არსებული ოპერაციული შტაბის უფროსი გიორგი ღიბრაძე ესწრებოდნენ. შეხვედრაზე განხილული იყო კლუბების მუშაობის საკითხი და ასევე მათი ფინანსური დახმარების ინიციატივა. როგორც კლუბების წარმომადგენლები გუშინ გაირკვა, შეხვედრაზე მთავრობის მხრიდან მიღებული იყო გადაწყვეტილება, რომ მომდევნო ორი კვირის განმავლობაში მათი მუშაობა იზღუდებოდა. ინფორმაცია გადამოწმდა მთავრობის ადმინისტრაციაში, სადაც გუშინვე ამბობდნენ, რომ მათ გამონაკლისის სახით მუშაობის უფლება მხოლოდ საახალწლო დღეებში ჰქონდათ.
კლუბებს, რომელიც გასულ კვირას გამოიცადა, რომელმაც კონკრეტული რიცხვები კლუბების მუშაობისთვის ნებადართული გახადა. დიახ, ბოლო დადგენილება ამ სექტორის მუშაობასთან დაკავშირებით სწორედ გასულ კვირას გამოიცა, სადაც ეწერა, რომ საკლუბო სცენის წარმომადგენლებს მუშაობის უფლება ჰქონდათ 2022 წლის 7 იანვრიდან 2022 წლის 9 იანვრის დილის 6 საათამდე. ამ დადგენილების შემდეგ ინფორმაცია კლუბების მუშაობასთან დაკავშირებით ჯერჯერობით არ გავრცელებულა. დღეს საკლუბო სცენის განცხადებიდან ირკვევა, რომ თავდაპირველად სახელმწიფოს მხრიდან იყო შემოთავაზებული და მხარდაჭერილი 31 დეკემბრიდან 16 იანვრამდე ღონისძიებების ჩატარება, ხოლო მომდევნო ღონისძიებების ჩატარების წესებსა და პროტოკოლზე უკვე იანვრის დასაწყისში უნდა გამართულიყო მსჯელობა, რომელიც ფაქტია, რომ გუშინ გაიმართა. თავრობის ადმინისტრაციის პოზიციას იმის შესახებ, რომ კლუბებს 9 იანვრის შემდეგ მუშაობის უფლება აღარ აქვთ, არ ეთანხმება სექტორი და 16 იანვრამდე ღონისძიებების ჩატარებას მაინც გეგმავს. ეჭვგარეშეა, რომ ისეთი რადიკალური ნაბიჯების შესახებ, როგორიცაა დაგეგმილი და დაანონსებული ღონისძიებების მოულოდნელი გაუქმება, შესაბამისი ღონისძიების ორგანიზატორებს უნდა ეცნობოდ გონივრულ ვადაში, რადგან საკლუბო სცენის წარმომადგენლები ამ ეტაპამდე კეთილ სინდისიერად ხელმძღვანელობთ შესაბამის უწყებებთან შეთანხმებული რეგულაციების დაცვით, ხოლო ახალი ზომები უსაფრთხოებისა და ჯანდაცვის რეგულაციების შესახებ ჯერ დადასტურებული არაა. ის ერთ-ერთი მიზეზიც არის თავად მთავრობის მხრიდან შესაბამისი შეხვედრის გადავადება. უნდა აღინიშნოს, რომ თავად სახელმწიფოს მხრიდან იყო შემოთავაზებული და მხარდაჭერილი 31 დეკემბრიდან 16 იანვრამდე ჩვენ მიერ ღონისძიების ჩატარების იდეა, ხოლო მომდევნო ღონისძიების ჩატარების წესებსა და პროტოკოლზე იანვრის დასაწყისში უნდა გვემსჯელა. ამიტომ ვთვლით, რომ მოთხოვნა ცალმხრივად განხილული გადაწყვეტილების დაცვის და 14-15 იანვრის დაანონსებული ღონისძიებების გაუქმების, რომლის დასაორგანიზებლადაც ისედაც მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობაში მყოფმა სივრცეებმა დიდი ხარჯი გავწიეთ. არის არალეგიტიმური და არეფუძნება შეთანხმებაზე დაფუძნებული ორმხრივი თანამშრომლობის პრინციპებს. საპასუხო კომენტარი აღნიშნულ პოზიციაზე ჯერ მთავრობის ადმინისტრაციის და შრომის ინსპექციის მხრიდან არ გავრცელებულა, თუმცა იმას ცალსახად ვამბობთ, რომ BMG-ს მხრიდან გუშინ გავრცელებული ინფორმაცია იყო კონკრეტული პირებისა და მთავრობის ადმინისტრაციის მხრიდან მოწოდებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით გავრცელებული. შესაბამისად, იმის თქმა, რომ ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება მაშინ, როცა ოფიციალური დადგენილება სექტორის მუშაობასთან დაკავშირებით ჯერ არ არსებობს, არასწორია. შესაძლოა წინა საახალწლოდ სექტორთან გამართულ შეხვედრაზე საკლუბო ბიზნეს მთავრობის მხრიდან მართლაც ჰქონდა მიღებული დათქმა, რომ ისინი 16 იანვრამდე იმუშაობდნენ, თუმცა ფაქტია, რომ ოფიციალურად გავრცელებულ დადგენილებაში ამის შესახებ ინფორმაცია არ გვხვდება. არ არის გამორიცხული, რომ მთავრობამ პოზიცია ისევ შეიცვალა და საკლუბო ინდუსტრიისთვის მიცემული დათქმა ისევ დაარღვია, ისე როგორც ეს ბოლო 22 თვის განმავლობაში ხდებოდა. დღეს მთელი დღეა გვაქვს დაუსრულებელი კომუნიკაცია მთავრობის ადმინისტრაციასთან, ჯანდაცვის სამინისტროსთან, ბიზნეს ომბუდსმენთან და შრომის ინსპექციის ხელმძღვანელთან ბექაპ ერაძესთან. საბოლოოდ ყველა უწყება ერთმანეთთან გვამისამართებს, ხოლო პასუხი იმაზე, თუ რა იქნება ხვალ იმ შემთხვევაში, თუ კლუბები დაგეგმილ ღონისძიებებს არ შეაჩერებენ, პასუხის გაცემას ყველა მაინც თავს არიდებს. ხო, ეს პროცესი გარკვეულწილად ძალიან აიხლართა, რბილად რომ ვთქვათ, შესაბამისად კლუბებისთვისაც, ასევე მთავრობისთვისაც, ასევე ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვნად გაუგებარია გადაწყვეტილება, რომელიც მიღებულია. შესაბამისად ჩვენ ვეყრდნობით ოფიციალურ ინფორმაციას, რომელიც მოიპოვა ანუ ყაჯოხაძემ, მათ შორის გუშინ. მადლობა მას ჩართვისთვის. განვაგრძობთ ეთერს. წელს ელექტროენერგიის მოხმარება დაახლოებით 5%-ით გაიზარდა. ამის შესახებ ეკონომიკის სამინისტროს მიერ დამტკიცებული საპროგნოზო ბალანსიდან ვიგებთ. ამ მოთხოვნას სახელმწიფო ადგილობრივი გენერაციის ობიექტებით სრულად ვერ უპასუხებს, ამიტომ იმპორტირებული რესურსით სარგებლობა წელსაც მოგვიწევს. როგორია წლევანდელი პროგნოზები და მათზე რეაგირების რა ხედვა აქვს კერძო სექტორს თუ მთავრობას? ამის შესახებ დავით ჯალღონი საუბრებს დავით საღამომშვიდობისა. ეკონომიკის სამინისტროს პროგნოზით წელს საქართველოში ელექტროენერგიის მოხმარება 14 მილიარდ 312 მილიონ კილოვატ-საათს გადააჭარბებს, რაც გასული წლის მაჩვენებელზე, საიდანაც დეკემბრის მონაცემები ჯერ დასაზუსტებელია, დაახლოებით 5%-ით მეტია. 2022 წელს ელექტროენერგიაზე მოთხოვნის დაფარვა სახელმწიფო შემდეგი ობიექტების დახმარებით გეგმავს: ჰიდროსადგურების საპროგნოზო გამოუშავება 10 მილიარდ კილოვატ-საათს გადააჭარბებს, თბოსადგურების გენერაცია 3 მილიარდი კილოვატ-საათი იქნება დაახლოებით, ქარისადგური კი დაახლოებით 86 მილიონ კილოვატ-საათ ელექტროენერგიას მოგვაწვდის. რაც შეეხება იმპორტს, საპროგნოზო ბალანსის მიხედვით საქართველოში 1 მილიარდ 885 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგიის იმპორტი გეგმება. ამ მონაცემებიდან ჩანს, რომ წელსაც იგივე
ასევე გამოწვევები აქვს ქართულ ენერგეტიკას, რაც გასულ წლებში დაგროვდა. Რა არის პირველი რიგის ღონისძიებები საიმისოდ, რომ ენერგეტიკაში ინვესტიციები ჩაიდოს და ახალი სადგურები დროულად აშენდეს? ამ თემაზე ჩვენთან ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი საუბრობს. Პირველი არის პრობლემა ადგილობრივ მოსახლეობასთან, იმიტომ რომ ეს როგორც ჩანს არის გადამდები, იმიტომ რომ თუ კი ერთგან ხდება წინააღმდეგობა და ამ წინააღმდეგობის შედეგად არ ხდება რაღაცა ხესის მშენებლობა და გაჩერდა, ეს უკვე იქ სადაც არავინ ხმას არ ამოიღო, არავინ ხმას არ იღებდა, იქაც კი გადამდები იქნება და პრაქტიკულად მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩვენ აღმოჩნდებით იმპაქტის წინაშე, როცა ვეღარ ვაშვენებთ ჩვენს ენერგო სიმძლავრეებს. მეორე საკითხი უკავშირდება ბაზრის გახსნას, იმიტომ რომ ჯერ როგორც ჩანს ჯერ კიდევ ბევრი რამე არ არის გარკვეული, იმის გამო რომ არ ვიცით ბაზრის ფასი რა არის და ისტორიული მონაცემები არ აგვაქვს. ამიტომ ამ პლატფორმაზე ვაჭრობა ისტორიულად არ ყოფილა, შეიძლება პრობლემები დეველოპერებს შეექმნათ ფინანსების მოზიდვისა, კომერციული ბანკებიდან ან სხვა წყაროებიდან. აი ამ ფაქტორების გათვალისწინებით, ჯერ ჯობია რომ ერთი წელი სიმულაციურ რეჟიმში დარჩეს ეს ბაზარი. ამ თემაზე კერძო სექტორის მოსაზრებებს ჩვენ საქმის კურსის ღამის გამოშვებაში დაუბრუნდებით. ბექა. მადლობა, ეს დავით ჯალაღონია იყო და გამოშვების ბოლოს გიტოებთ სიუჟეტს. გაძვირებული ჯანმრთელობის დაზღვევა ბოლო პერიოდში, მთავარი პრობლემა ინდუსტრიაში მედიკამენტების მაღალი ფასი და გაძვირებული სამედიცინო მომსახურება, ზოგიერთი კომპანიის შემთხვევაში სადაზღვევო პრემია მოხმარებას თითქმის 15%-ით გაუძვირდა. ელენე გოგბერაშვილი დეტალებით. საქართველოში ბოლო 10 წლეულის განმავლობაში რეკორდულად მაღალი ინფლაციის ფონზე ფასი თითქმის ყველაფერზე გაიზარდა. გამონაკლისი არც სადაზღვევო სექტორია, სადაც ჯანმრთელობის სადაზღვევო პაკეტები გაძვირდა. მიზეზი ინფლაციის გავლენით გაძვირებული სამედიცინო მომსახურება, მედიკამენტები და გაზრდილი ადმინისტრაციული ხარჯია. თუ ოფიციალურ სტატისტიკასაც გადავხედავთ, გასული წლის დეკემბერში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ჯანმრთელობის დაცვის ჯგუფში ფასები თითქმის 8%-ით არის გაზრდილი. დღეს სადაზღვევო ინდუსტრია დგას იმ ასე ვთქვათ პრობლემის წინაშე, რომ მოხმარება სამედიცინო სერვისების არის შეცვლილი და ამავდროულად გაზრდილი და სადაზღვევო ინდუსტრია ასე ვთქვათ სადაზღვევო პრემიებს ვერ გამოიმუშავებს იმ რაოდენობით, რომ ეს ასე ვთქვათ გაზრდილი ზარალიანობა იყოს დაბალანსებული. ამ ყველა მიზეზიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, დღის წეს რიგში დგება სადაზღვევო პრემიების ცვლილება. უნებრივია ცვლილებაში იგულისხმება სადაზღვევო პრემიების ზრდა. გაძვირების მაჩვენებელი მერყეობს ინფლაციის და უტილიზაციის ზრდის გათვალისწინებით 7-დან 15%-ამდე. ფასების ცვლილება შეეხო GPI ჰოლდინგის დაზღვეულებსაც, როგორც კომპანიის კომუნიკაციების დირექტორი განმარტავს. მათ შემთხვევაშიც ფასების კორექტირების მიზეზი ინფლაციის გავლენით სამედიცინო სერვისებსა და მედიკამენტებზე გაზრდილი ხარჯია. თინა სტამბულიშვილის თქმით, ამ პროცესში დიდი წვლილი მიუძღვის პანდემიას, რადგან სამედიცინო სერვისებზე მოთხოვნა თითქმის 3-ჯერ არის გაზრდილი. პაკეტის ღირებულებაზე, რა თქმა უნდა, ძირითადი გავლენა აქვს ინფლაციას, სამედიცინო სერვისებზე ინფლაციას, მათ შორის მედიკამენტების ფასების ზრდას. ეს, რა თქმა უნდა, გვაიძულებს, რომ დავაკორექტიროთ პაკეტის ფასები ამის მიხედვით და გასულ წელს მცირედი გაძვირება იყო, თუმცა ჩვენ ასევე გამოუმჯობესეთ პირობები, რომ ჩვენს მომხმარებლებს უკეთესი პაკეტი შევთავაზეთ, ასე ვთქვათ. თუმცა ეს გრძელვადიანად თუ გაგრძელდა ფასების ზრდა, რა თქმა უნდა, აისახება სამომავლოდ ჯანმრთელობის დაზღვევის პრემიაზე. ეს გარდაუვალი იქნება. ამ ეტაპზე გაძვირების პროცესი, რა თქმა უნდა, აღარ მიმდინარეობს და ჩვენ ვაკვირდებით უბრალოდ პროცესს. სადაზღვევო სექტორი დანახარჯების შემცირების გზას ექიმების მხრიდან ბიუჯეტური მედიკამენტების ჯენერიკების გამოწერის გააქტიურებაში ცხედავს, რაზეც კონკურენციის სააგენტოს ფარმაბაზრის მონიტორინგის საბოლოო დასკვნაშიც არის საუბარი. ინდუსტრიის წარმომადგენლები საყოველთაო და კერძო სადაზღვევო შემავსებელი პაკეტების თანაარსებობის უზრუნველყოფის შესახებ ჯანდაცვის ახალ მინისტრთან მსჯელობის დაწყების მოლოდინშიც არიან. შეიძლება სადაზღვევო კომპანია და სახელმწიფო ვიყოთ კონკურენციაში და მე მგონია, რომ ეს კონკურენციის ელემენტები რაც შეიძლება მალე უნდა დღის წესრიგიდან ამოვიღოთ. რატომ არ შეიძლება მივცეთ ადამიანს უფლება იმისა, რომ იყოს საყოველთაო ჯანდაცვითი პროგრამის მონაწილე და ამავდროულად გაიუმჯობესოს თავისი სამედიცინო რისკების მართვა კერძო სადაზღვევო სისტემებში ინტეგრაციით? ანუ ეს აკრ
გაგრძალვა და ეს შეზღუდვა, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მალე უნდა დღის წესრიგიდან ამოვიღოთ. კონკურენციის სააგენტო სწორედ ამას ამბობს, რომ მოიხსნას ბარიერი სახელმწიფო პროგრამაში მონაწილე მოქალაქეებისთვის, რომ მათ შეძლონ ის დანაკლისი, რასაც ვერ ანაზღაურებს ან არ ანაზღაურებს სახელმწიფო პროგრამა, უკვე შეივსონ კერძო სადაზღვეო პაკეტებით. ამის საშუალება ახლა, როგორც ვიცით, მოქალაქეებს არ აქვთ. ეს თუ ესე მოხდება, ჩვენ შევძლებთ, რომ შევქმნათ, ქონდა მანამდე და ახლაც კიდევ უფრო გაუმჯობესებულ პაკეტს შევთავაზებთ საკმაოდ ხელმისაწვდომ ფასად მოქალაქეებს, რომ მედიკამენტების დანახარჯი მათ აინაზღაურონ უკვე კერძო სადაზღვეო პოლისი. თუ ინფლაციის მოთოკვა არ მოხდა, სადაზღვეო კომპანიები ამბობენ, რომ სადაზღვეო პრემიის მოცულობა შეიძლება ისევ გადაიხედოს. დეკემბერში წლიური ინფლაციის დონე ბოლო 10 წლეულის რეკორდს 13.9%-ს მიაღწია. საქართველოს ცენტრალური ბანკის პროგნოზით ინფლაცია შემცირებას მიმდინარე წლის მარტიდან დაიწყებს.